იმპერატორი კეისარი მარკუს ავრელიუსი ანტონიუს ავგუსტუსი, დასავლური ცივილიზაციის განათლებული მონარქი და მოაზროვნე. მარკუს ავრელიუსი. Проблема იმაშია, რომ რისკის გაწევის გარეშე ჩვენ 100-ჯერ უფრო მეტად ვრისკავთ. ადამიანს სიკვდილის კი არა, იმის უნდა ეშინოდეს, რომ ცხოვრებას ვერასდროს ვერ დაიწყებს. შენ რომ ხედავდე, რა წყაროდან გამოედინება ადამიანების მსჯელობები და ინტერესები, შეწყვეტდი მათგან მოწონებისა და ქების მიღების მცდელობას. იცხოვრე ისე, თითქოს ახლავე უნდა დაემშვიდობო სიცოცხლეს, თითქოს დრო შენთვის დათმობილი, მოულოდნელი საჩუქარია. სიმშვიდე სხვა არაფერია თუ არა აზრების სათანადო წესრიგი. ყოველ დილას უნდა უთხრა შენს თავს, დღეს მე მელოდება შეხვედრა სულელთან, თავხეთთან, უკმეხთან, გაიძვერასთან. იოცნებეთ დიადზე, მხოლოდ დიად ოცნებებს ძალუც ადამიანების სული შეხება. რაც უფრო მეტად უყვარს ადამიანს საკუთარი თავი, მით უფრო მეტადაა დამოკიდებული ის გარშემომყოფთა აზრზე. ჩვენი ცხოვრება არის ის, რასაც ჩვენ ვფიქრობთ მასზე. ისწავლე არ იყო უყურადღებო იმის მიმართ, თუ რას ლაპარაკობს სხვა და რამდენადაც შეგიძლია, ჩაწვდი მოლაპარაკის სულს. დაეშენი საქმეები იყოს ისეთი, როგორადაც გენდომებოდა მათი გახსენება წლების გადმოსახედიდან. თითოეული ღირს იმდენი, რამდენიც ღირს ის, თუ როგორ ცდილობს. ვინც თავის აზრთა სვლას არ იკვლევს, არ შეიძლება იყოს ბედნიერი. სამყარო ცვლილებაა, ცხოვრება აღქმა. გამოიწერე და მოიწონე გვერდი, შენ ხარ მნიშვნელოვანი. დაელოდე სხვა ვიდეოებს.